ხალხია ხალხასიელები. დიდი ხალხია, რიცხობრივი სიმცირის მიუხედავად. დიდი მორალის რა თქმა უნდა, მატარებელი ეს მოდის ისე. ეხლა ბაგრატ შინკუბას აქვს ასეთი ამბავი თავის ერთ-ერთ ნაწარმოებში. არ ვიცი ახლა მე ეს ფოლკლორიდან აიღო. ყოველ შემთხვევაში სიმართლესთან ახლა. აფხაზეთის ბოლო მთავარი იყო მიხეილ შერვაშიძე. ეს კაცი სულით, ხორცით ქართველი. Ну, ახა იქ ზედაფენა აფსუ არც ერთი არ ყოფილა. ზედაფენა იყო ქართული. აფსუები გვიან ჩამოვიდნენ და თანაც ვერაფერს ვერ მიაღწიეს. მათ ამ სოციალურ კიბეზე ვერაფერს ვერ მიაღწიეს. დარჩნენ ისე მონადირეებად და იმათ, ხო. ეს სულით ხორცით ქართველია. და მაგრამ რა ზრდილია ჩრდილო კავკასიაში, ჩერქეზებში. ზოზუნტე მისი იყო იქ. Да болу этапия ჩრდილო კავკასიის დაპყრობისა. Амას უკვე დიდი მთავარი მიხეილი აწარმოებს, ალექსანდრე ბარიატინსკი 1862 წელს გადაიყვანეს და აქედან 63-64-ში იბრძოლებია და უბიხები უწევენ უკანასკნელ წინააღმდეგობას და რუსებმა თხოვეს მიხეილ შერვაშიძე შენი დიდი გავლენა და მიდი და უთხარი ამოვწყეთ ტიპებში რა თუნდაც ისე და დამთავრებულია ჩრდილო კავკასიის დაპყრობა უკვე წავიდა არა არ წავიდეს წერილი მისწერა თავის ზუსტას რა ასეა ამოვწყეთო და დანიშნეთ რა ჯობერო გადარჩეთო სამომავლოდ ისინი არაფერი პასუხი არ მოვიდა ახლა ეს ძალიან დიდი ვარ ამან წერილი მისწერა თანაც აფხაზეთის მთავარია. აფხაზეთის მთავარია, გენერალ ადიუტანტია კაცი. პასუხი არ აღიარეს ეს იქიდან. ხოლო ვერძგან რიცხდებოდა, იმიტომ რომ იმას მამას ეძახდა ის. მამამ ძუძუს ეძახდა მამას და დედამ ძუძუს ეძახდა დედას ისა. აა დედას და მამას ვერ გაუბრაზდა. შეჯდა ცხენზე და წავიდა. მივიდა აუტში, ну, რა თქმა უნდა, ამალა ეყოლებოდა რუსებთან შეთანხმებული იყო ეს. წასკნა აულში ცხენით გაჭენება არ შეიძლება. უნდა ჩამოვიდე და ცხენი მისცემ სახურს და ვინც არ უნდა იყოს შენ უნდა გაიარო ფეხით. ალბა ჩვენსავით აურზე ორი როიცი, დიახ. აქ შემოიყვანენ მანქანა. დიახ. და აერ დაგიყენებენ, დიახ. კი. და მიდის და რომ მივახლოვდა ამ თავის სახლს, სადაც გაიზარდა. ეს მისტერი, და ის რა ბატონი. დედამ ძუძუმო და ამა ან და ან ძმა გაწაჭა. და დაინახა ხალხი რო გამოვიდა, ყველა ცოცხალი. ნუ ძუძუს კითხავ, ვის ხლოვობთ? ვინ გარდაიცვალა და? შენ ხლოვობთ? ეს როგორ გაგედო? ეს როგორ იყადრე? შენ და ჩვენ დავნე ამოგწყვეტენ და ამოგწყვეტენ. სეიგაი რამ მორალის ხალხია. ხო და ქართველებში ამას ხედავდნენ ისინი, რომ ქართველებიც ამ მორალის ხალხი იყო. მაგალ არა, იყო რა თქმა უნდა, იყო, ხო. ამ მორალის ხალხი იყო ალექსანდრე ბატონიშვილი, რომ იმალებოდა იმაში დიდოელებთან. ალექსი ერმალომა შეუთვალა, რომ მოვალ და ამოგწყვეტო. თქვენ თვალწინ დავხოცავ ცოლებს და ბავშვებს და მე თქვენო, იმიტომ რომ პეტერბურგიდან ავალებდნენ და ირანში არ გაუშვა ბატონიშვილი, ირანში უნდა დაგასვლა. იმათ მოსწერეს. მე რა დაგხოცეთ რა. ჯერ თუ ცოლებს და ბავშვებს დაგხოცავ, ჩვენ სასწლეს რაღა აზრი აქვს. მოდით და დაგხოცეთ. ვერ გაბედა ალექსი ერბოლოვმა შეცვლა ასეთი ხალხი. აი ეს მორალი აქვს ჩრდილო კავკასიელებს და რატომ იცავდნენ ალექსანდრე ბატონიშვილს? იმიტომ რომ ქართველებიდანაც ასეთი მორალის მნახველები იყვნენ ისინი. ის რომ პირიქით უფრო აღმატებული წაყოფილიყო, რატო გაწირავდნენ ის თავს? ისე ქართველებიც ასე ეპყრობოდნენ ახლა. ეს ჩრდილო კავკასიას არ ეხება, მაგრამ თემურ ლენგის გაცოფების ერთ-ერთი მიზეზი ხომ იცით რა იყო? გიორგი მეექვსე ჩვენი მეშვეში და ჩვენი მეფის მიმართ სპარსი უფლისწული შეიფარა. თემურლან ციხე ქონდა დარტყმული. და უნდა მოეკლა ეს დინასტიის ბოლო წარმომადგენელი იყო. ეს გარით ჯარიც გავიდა.
დახოცა ისინი თემურლენგის ხალხი. ეს ბავშვი გამოიყვანა და ესე უნდა ეგ მომეცი უნდა მოუკრავ და არა. ეს იყო გამწარდა ეს ველურ. ეს ქართველებსაც ჰქონდათ ასეთი მორალი, რომ თუ ის არ გასცა, სრულიად უცნობი სპარსი უფლისწული. მაშინ შეიძლება კავკასიაც რაზე გასცემდა. აქედანაც ისეთი საქციელი იყო. სხვათა შორის ამ ხრივ ეხლა ვაჟა ფშაველა ძალიან დიდ სიმაღლეზეა. მტრობასაც აღწერს. დიახ. ხო, წერს ბევრშიც მაჭრა მარჯვენად. მაგრამ ამავე დროს ის ქრისტიცდა, ესეც როგორი მორალის ხალხია ხო. აი ეს მორალი მოსწონდა ჩრდილო კავკასიელებს. ამ მორალს ვერ ხედავდნენ ისინი მათ ჩრდილოეთით რუსებში. ვერ ხედავდნენ, სხვაგან ხედავდნენ მარტო ქართველებში და მე-19 საუკუნეში უკვე მოგახსენეთ უამრავი მუშა იყო თბილისში ჩამოსული, იქ არისო ისეთი მრეწველობა განცირთადად მარტო მუშები კი არა, იარაღის მკეთებელი ოსტატები სხვადასხვა ესენი საქონელი რო ჩამოქონდათ გასაყიდლად ხო ასე რომ მიუხედავად ის იმისა მუსლიმები იყვნენ ისინი პატივის ცემა ჰქონდათ როცა მორალი ორივე ხალხისათვის ერთია და ერთი მორალით არის აღზრდილი მათ შორის პატივის ცემა. Ну მე-19 საუკუნეში ეს მორალი აღარ იქნებოდა რა თქმა უნდა და არც მოგვიანებით, მაგრამ აი 90-იან წლებშიც კიდევ გამოჩნდა რომ რაღაც ჩვენი ძველი მორალიდან თქვა ჩეჩნებსაც და ქართველებსაც კიდევ შემოჩენილი. ახლა სხვათა შორის რაღაც იგზნობა ხოლმე უთიერთობაში. გადმოხდა ძალიან დიდი მადლობა.